პროცესი წარმართულია იქით, რომ ივანიშვილმა ხელში ჩაიგდოს რუსთავი 2, გადააქციოს თავისი მისაღების ტელევიზიათ, როგორც დანარჩენი მაესტროები, იმედები, პირველი არხები და სხვადასხვა. ასევე ბეჯინე ივანიშვილი ძალიან იოლად მონახავს რომელიმე ნაძირალას ევროპა ამერიკაში, რათა ჩააბაროს რუსთავი 2-ის მენეჯმენტი და მისი ხელით, დასავლეთის სახელით მოახდინოს თავისუფალი სიტყვის უკანასკნელი ფორპოსტის იურიდიული და ფაქტობრივი ლიკვიდაცია.